საქართველოს აისაფში ამ სახელწოდებით თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში ფოტო გამოფენა მოეწყო. ფოტოები ვიცე პრემიერმა ირაკლი ალასანიამ და ალექსი პეტრიაშვილმა დაათვალიერეს. ფოტოები თავდაცვის სამინისტროს გადაღებულია და მათზე ავღანეთის სამშვიდობო მისიაში ქართველი ჯარისკაცების მონაწილეობა ასახული. გამოფენის დაათვალიერების შემდეგ მინისტრებმა სტუდენტებთან შეხვედრა გამართეს, სადაც მისიაში ქართული სამხედროების წვლილზე ისაუბრეს. ფოტო გამოფენა თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში რამდენიმე დღის განმავლობაში გაგრძელდება. შეხვედრები სტუდენტებთან არის ძალიან კარგი და ძალიან საჭირო. ეს რამდენიმე წელი უკვე ტრადიცია არსებობს უნივერსიტეტში. ეს არის როგორც ნატოს იდეის პოპულარიზაცია, ასევე ახსნა ახალგაზრდა თაობისთვის, თუ რამდენად მნიშვნელოვანია ჩვენს მონაწილეობა სტუდენტების მისიებში და რამდენად ძლიერდება ქვეყნის თავდაცვის უნარიანობა.